ტრიგერული, ანუ მტკივნეული ზონები ზურგის არეში. ტრიგერები, ანუ მტკივნეული ადგილები არის ლოკალური სახის ნივთიერებათა ცვლის დარღვევა კუნთოვან ბოჭკოებში და კუნთოვან ფასციებში. ამ დროს კუნთოვანი ბოჭკოები ვერ დუნდება, ხდება კალციუმის ჩალაგება ადგილობრივად. ირღვევა სისხლის მიმოქცევა და ნივთიერებათა ცვლა. აღნიშნულ ზონაში გროვდება ანთებითი და რძემჟავა ნივთიერებები და ეს პატარა კერა წარმოადგენს ტკივილის მიზეზს მოსვენებით მდგომარეობაშიც. აღნიშნული ტრიგერული ზონები უფრო ხშირად წარმოიქმნება კუნთის ფასციებში და მისი გაუხეშების გამო კუნთი ვერ სრიალებს თავისუფლად და ვითარდება ტკივილი. ტრიგერული ზონების წარმოშობის მიზეზია არასწორი ვარჯიში, კუნთის გადაღლა, სტრესი, ხშირი ტრავმები, კუნთის ხშირი გადაცივება და ასე შემდეგ. მკურნალობისას არაეფექტურია ტკივილგამაყუჩებელი მედიკამენტების და გელების მიღება, ხოლო ძალზედ ეფექტურია კარგი წერტილოვანი მასაჟი, ასევე დარტყმით-ტალღოვანი თერაპია, ტეკაროთერაპია და გაწელვები.